Migrații საერთაშორისო ორგანიზაციაში აღნიშნავენ, რომ ხმელთაშუა ზღვაზე 2017 წლიდან ეს ყველაზე მძიმე სამითვე იყო მიგრანტებისთვის. გარდაცვლთა რაოდენობა 451 შეადგინა, ეს კი აისბერგის მხოლოდ წვერია. ორგანიზაციის წარმომადგენლები ხმელთაშუა ზღვის მარშრუტს ყველაზე სახიფათოდ მიიჩნევენ. Ბოლო ინფორმაციით 2014 წლიდან დღემდე ხმელთაშუა ზღვის გადაკვეთის დროს 20,000-ზე მეტი მიგრანტი დაიღუპა. Organizația ქვეყნებს მოუწოდებს უფრო აქტიურად ჩაერთონ სამძებრო სამაშველო ოპერაციებში. ხმელთაშუა ზღვაზე იზრდება როგორც მიგრაციის ზოგადი სტატისტიკა, ისე გარდაცვლილი ადამიანების რაოდენობა. იტალიის მთავრობამ სამშაბათ საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა ზღვის გავლით ჩასული მიგრანტების დიდი რაოდენობის გამო. Ბოლო ინფორმაციით იტალიაში მიმდინარე წელს 31,000-ზე მეტი მიგრანტი ჩავიდა. Ეს მონაცემები წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 4-ჯერ უფრო მეტია.